ახლა კი დროა დრო რეგიონის ხელმძღვანელ პირებს დავთმოთ და გავიგოთ, რას უსურვებენ ისინი მოქალაქეებს. გესალმები საქართველოს, გესალმები ქულოს რაიონის, ქულოს მოსახლეობას. ულოცავ გამდეგ ახალ წელს, ეს წელი ყოფილიყოს ბევრი სიკეთის, სიყვარულის, გამარჯვების და ყოველივე სიკეთის მომტანი. ქედებებს დასრულიათ საქართველოს, მინდა მიულოცოთ გამდეგი 2019 წელი წარმატებების, სიკეთის, სიხარულის, სიყვარულის მომტანი ყოფილიყოს. მინდა რომ ყველა ოჯახში შევიდეს სითბო, ბარათა, ხვავი. მთელი სულითა და გულით ულოცავ მთელ საქართველოს 2019 წელს. განსაკუთრებული რუდუნებით, მოფერებით და სიყვარულით, რა თქმა უნდა, ჩემ საყვარელ ხელვაჩაურებს. ყველა მოქალაქეს, რომელიც დღეს ცხოვრობს ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტში, მინდა უსურვო წარმატებები დამდეგ 2019 წელს. მინდა სრულიად საქართველოს და ჩემს უსაყვარლეს ქობულეთს მიულოცო დამდეგი 2019 წელი, დამდეგი შობა. და მე მინდა ვისურვო, რომ მომავალი წელი ყოფილიყოს თითოეული თქვენგანისათვის მშვიდობის, სიკეთის, ძალიან ბევრი სიხარულის და სიახლის წელი. მინდა დამდეგი შობა ახალი წელი მიულოცო ბათუმს, ბათუმელებს, ჩვენს ყველა მოქალაქეს, საქართველოს მოქალაქეებს. 2019 წელი პირველ რიგში ყოფილიყოს მშვიდობის წელიცადი, ყოფილიყოს წარმატების წელი. ძალიან ბევრი რამ გააკეთდა 2018 წლის განმავლობაში და გაცილებით მეტის გაკეთებას ვაპირებთ ყველანი ერთად 2019 წელს. ეს იყოს ძალიან ბევრი სასიხარულო დღეების და საუკეთესო გადაწყვეტილებების წელიწადი. ულოცავ ყველას და უსურვებ ბედნიერებას. მე მინდა აჭარა სრულიად საქართველოს, ჩვენს მოსახლეობას მიულოცო ახალი წელი, შობა. მინდა უსურვო პირველ რიგში ბედნიერება და სიხარული ოჯახებში და რა თქმა უნდა ჩვენს ქვეყანას მინდა უსურვო მშვიდობა, კეთილდღეობა. Да, ერთიანობა.